ჭავჭავაძის პროსპექტზე ვცხოვრობ და ჩემ სახლთანაც ვერ გაი. იმექნება, მაგრამ თავს ვახცევ ამ ბარიერებს. Ფილისელების უმრავლესობა დედაქალაქში საფეხმავლო ბილიკებზე ავტომობილების პარკირების წინააღმდეგია. მოქალაქეები ამბობენ, რომ მათ გადაადგილების დროს დისკომფორტი ექმნებათ და მერიას პრობლემის მოგვარებას თხოვენ. კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ მე ჭავჭავაძის პროსპექტზე ვცხოვრობ და ჩემ სახლთანაც ვერ გაი. Თან ყველაზე საშინელება ის არის, რომ ძღოლები მოაქანებენ, შვიდათ არ დადიან ტროტუარზე. Ამ თემას ყავს პატრონი ალბათ და უნდა მოაწესრიგოს მან. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ის, რაც მოგწონს, ან რაც არ მოგწონს, რა თქმა უნდა არ მოგწონს. არის ძალიან ბევრი ადგილი, ვის ტროტუარი, სადაც ავტომანქანების პარკირება შექმნა დამატებით დისკომფორტი ქვეითმოსიარულეებისთვის. Ფილისის მთავრობის დღევანდელ სტომაზე ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ ქალაქში საფეხმავლო ბილიკებზე არსებული პარკირება და მასთან დაკავშირებული პრობლემები იყო. დავით ნარმანიამ შესაბამის სამსახურებს ავტომობილების პარკირებასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარება დაავალა. მიზეზი დედაქალაქის მერიაში მოქალაქეების გახშირებული საჩივრები გახდა. ფილისის მერმა დღესვე განაცხადა, რომ ქალაქში უახლოეს მომავალში მრავალსართულიანი პარკირების შენობების მშენებლობა იგეგმება. წარმომიდგინეთ ზუსტი ინფორმაცია იმ ქუჩების შესახებ, სადაც ვიწროა ადგილები და დამატებით ავტომანქანების პარკირება შექმნა დისკომფორტი და სადაც პრაქტიკულად გადაადგილება არის შეუძლებელი. მეორე მხრივ წარმომიდგინეთ მზა წინადადებები, როგორ შეუზღუდოთ იქ პარკირება და როგორ მივცეთ უფრო თავისუფალი გადაადგილების საშუალება მოქალაქეებს. სამუშაო ჯგუფი შეიქმნა ამ საკითხთან დაკავშირებით და თვის ბოლომდე მერის დავალების შესაბამისად დაინება რეალური სურათი ქალაქში ტროტუარებზე რატოა განლაგებული პარკირების საფინები. საკითხი გლობალურად ყველა სამსახურში მუშავდება. ჩვენი სამსახურის კომპეტენცია არის მრავალსართულიანი პარკინგის მშენებლობა, რადგან არქიტექტურამ დაახლოებითი კონცეფცია უკვე წარმოადგინა, როგორც კი ეთნომოწყობის საქალაქო სამსახურს გადმოეცემა დოკუმენტი სამომავლო, ასე ვთქვათ, მშენებლობისათვის და უკვე დეტალური პროექტის შესაძენად ამ ნაწილს ჩვენ უკვე დავამუშავებთ. არასამთავრობო სექტორში ამბობენ, რომ ქალაქში ტროტუარებზე არსებული პარკირება რეალური პრობლემაა, თუმცა მისი გაუქმებით მძღოლებს დამატებითი პრობლემები შეექმნებათ. ტროტუარზე პარკინგი არ უნდა იყოს, ამაზე კითხვის ნიშანი არ არსებობს რეალურად, მაგრამ როდესაც ჩვენ აუქმებ პარკინგის ადგილს, ხომ მაშინ უნდა შეგეძლოს, რომ შესთავაზო ალტერნატიული ადგილი მძღოლებს. მრავალსართულიანი პარკირების მომხრეები ჩვენ ვართ და მიგვაჩნია, რომ ეს აუცილებელიც არის, მაგრამ სანამ შენ გააუქმებ რაღაცას და მძღოლებს უუქმებ პარკინგის ადგილს, ხო, პრაქტიკულად ამ შემთხვევაში ჯერ უნდა ეს გქონდეს მომზადებული. თბილისის მერიაში ამბობენ, რომ მათმა წინამორბედმა დაახლოებით 2000-მდე ადგილი გასცა, სადაც ოფიციალურად ნებადართულია პარკირება. დღესვე ცნობილი გახდა, რომ მერიაში სპეციალური ჯგუფი შეიქმნა, რომელიც მოამზადებს წინადადებებს, რათა ქვეითად მოსიარულეთათვის გადაადგილება კომფორტული გახდეს.